რა თქმა უნდა, ეხა მუსიკოსი, ორივე მუსიკოსები ვართ, ვასწავლე სიმღერა. იქაური ჟუჟუნა წვიმა, იმიტომ რომ ბევრი წვიმა არის და მე დაჭირდება. ხო, და გვაწავიღეროთ ბარემ, რადგან ეს ფილიპინური ჟუჟუნა წვიმა. არ გაჩემეთ, ხო, შეგეძლო. ბაჰაი გუბოკა ჰიტ მუნდი, ანთალამანდო Sari, sinkama santalo, sigarilia satmani, sitao batao patani, kundol batola, upot calabaza, anzakame rompa, trabanos custasa, sibuyas kamati, bawangat luia, sapali bonito e panalinga. შენიერი ფილიპინური ჟუჟუნაცვიმა. თუ გამოგადგა შენექსი. როგორი ფიქრი არის ხა ჟუჟუნაცვიმა და ჟუჟუნაცვიმა იქ არ არსებობს. იქ არსებობს ქეში და გამოქცევა და რა ვიცი. ტაიფუნის გამომწვევი. მე პირველად ნახე ცხოვრებაში, ესე მეხუთე სართულზე ცხოვრობდი და პირველად ნახე როგორ ეცემა ეს მეხი, ესე იგი წამში ორჯერ რა და ჩემ პირველად ნახე რომ აი ხესრო და ეცა ჩაიშალა ხეც, ესლი გაშ და ეგეთია და ჟუჟუნაცვიმა. შენ დაგესეც მეხიო შენ და აი ეს რეალურად საფრთხეა.